ჰეიო, ყმაწვილებო, ჰეიო. ჰეიო, ყმაწვილებო. მოკლედ დაუბრუნდით მორიგი ვლოგით. დღეს ჩვენ მივდივართ, უნდა მოვკრიფოთ სატაცური და შემდგომში მოვამზადებთ. როგორც მივხვდით, რიკია ჩვენთან და დღეს გვასწავლის სატაცურის დაკრეფას. მოდი დავიწყოთ რა. დავიწყოთ, ხო, მოვყოთ ნელა. აქ გვეგულება სადაც ვართ ახლა, რაღაცა ესეთი ადგილია. ბუჩქებში მოვძებნით სატაცურს. ხო, სატაცური ზოგადად ბუჩქებშია. ეხლა დავივლით, მოვძებნით, თუ ვიპოვით, გადავიღებთ, თუ ვერ ვიპოვით, არ გადავიღებთ, კი არა და მაინც გადავიღებთ. ასე რომ წავიდა. ეხლა მიმდინარეობს სატაცურის ძებნა. პირველ რიგში ვეძებთ დედას და შემდეგ მის ძირში ვეძებთ სატაცურს. რატომ ჩურჩულობ არ ვიცი, თუმცა ამ შემთხვევაში ვფიქრობ დედაც არა ჩანჩერ. რიკ რა ხდება შენკენ? გეჯერობით სატაცური აქვს. არა, ეგ არის. მოდი ჩართე. ჩართული. ესე ჩვენი პირველი სატაცური. ვნახოთ. აჰა, ეგ არის. აჩვენე. დღემ შედეგოთ არ ჩაიარა. ეჭი? მოკლედ ესაა დედა, ხო? ხო. აჰა. ესაა დედა სატაცურის. ანუ სატაცური არის ბუჩქებში. ჩვენ ვიპოვეთ დედა. და სატაცური. ესე ჩვენი შეიძლება იყოს ამფერი, შეიძლება იყოს მწვანე. შეიძლება, ხო, ეგეც შეიძლება, მაგრამ მოკლედ, პირველი სატაცური და გრძელდება, მოკლედ, ეს ჩვენ რას გვეყოფა. ასე რომ თავარია მივოგენით, აქვე იქნება რა კიდე სადმე. აბა, წავიდა ძებნა. აი დაბალია, აჰა. აი ესე. აუ, კონტროლა. აჰა, დაინახე. ხო. ეგ არის. აი დაიკიდე. ცეიქთან მოვიგე. მიდიქი. აი ესეც აი. ო, ეს მეორე. განგა. აჰა. შვენიერი. როგორ უნდა გავიგოთ, რომ სატაცური კაია, როგორ უნდა გავიგოთ? შენ როგორ იგებ? რომელიც გადაყოვებული არა. გადატეხაზე როა კიდე? ხო, გადატეხვაზე კიდე. სადაც გადატყდება, იქ უნდა ისაქნათ რა. მოტეხოთ. ხო, იქ უნდა მოტეხოთ. ანუ თუ გადაიღუნა, ხო, თუ გადაიღუნა, ანუ ეგ აღარ ვარგა რა, სადაც გადატყდება. ანუ ხომ ვიხდით. აი ესე თუ მოუვიდა სიტყვაზე. აი ესე. უკვე არა რა. უნდა მოწესო. ზირიდან დაიწყებ და სადაც გადატყდება, ეგ არის. მაგას იცი. აი ბიჭო, აქ რამხელა. აბა, ოპა. არა, რამხელა. ნუ ინე ამ ხელს ზირში ხო ვერ დაიწყებ ბიჭო. როგორ შევყო. აჰა, არ გადატყდა? აი უყურე. მოიღუნა. აჰა, აი. გადატყდა. ეგ არის. ესე იგი უკვე შეგიძლია მიირთვა. აუ კიდე თუ კიდე ხო არა ძირში და. ეს ამ ხელს ვიტოვებთ, წარმოვიდგინე. აი ეს დედა. ოხდები რა. ნუ მოკლედ პრინციპი მარტივია. თავარია რაც შეიძლება ბევრი ვიპოვოთ რა. შემდგომ მივირთვათ კიდევაც რა. ოპა ვიპოვე. არა, ვიპოვე. აუ ორი ცალია, ბიჭო, თან ახე რამხელა. ხედავ. აი ხო, ის ერთი და ის მეორე და. ო, მიდი, მოტეხე. მესამეც დავუნახე, აგი იქი. აუ წადი კიდე ნახე. ესე გვაქვს სატაცურები რა. არის. მომდინაი კალია.
აბა აქედან შევიდე, აქედან ხო არა. კიდე მოკასწორე. საიდანაც მიუდგები, იქიდან მოტეხი, ჰა? გამოიწევ მოკასწორე. ნახე? აი ეს არის დედა ასული, რავი თუ ხედავთ? არ ვიცი და ახლა მე მივარ და ახლა შევამოწმებ ძირებში. ანუ ჯობია ძირებში ამოწმოთ, უფრო მარტივად დაინახავთ წესით. ძირში გვაქვს თუ არა სატაცური. ნაის. მშვენიერი მაჩვენა. სულ მაჩვენა. აჰა, ეხლა შემოვედით აქ, ახალი შემოსულები. უკვე არის კი გემოს მისცემს კვერცხს და ბეკონს არა? კაი, გავაგრძელეთ. მორიგი სატაცური. ნაის. აი, გადაიღუნა, ხედავ, არ ატყდება. ავედი ძევით. აჰა, მოტყდა. ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ეს მივირთვოთ. აი აქ წესით კიდე უნდა იყოს, იმიტომ რომ აი. აჰა. ეს მაგარ ადგილზე მოვედით. კიდე ვიპოვე. მე ნეწამ დამაცადე. ეი, ბიჭო. დამაცადეთ ხო? მეგა. ნაის. 5 ცალი ერთ ადგილზე გვაქვს. ის კიდე ვიპოვე. რამე? რიკ ძმა. ამას რამე არ აქვია, ხო? ამას რამე არ აქვია. ერთი ადგილი. სულ აქ იყო ბიჭო. აჰა, წაიღე. არ გავყიდოთ, წაიღე დადე, ჯერ რა უნდა გაიდო. ჯერ მივირთვით კბილად. აი ახლა. რამდენია? ერთ ადგილზე ამდენი. მე სულ მეორედ ვარ სატაცურზე და პირველ ჯერზე მგონი რაც ახლა დავკრიფეთ უკვე შევაგრავეთ და ახლა აკავარ ჯერ არ წავსულვართ არსად. რო შემოვედით და ჩავწერეთ მისალმების ვიდეო. იქიდან ფეხი არ მოგვიცვლია. მორიგი ღერო. თან ნახით რა მხილაა. მიყვა ძერიდან არ გადატყდა. გადატყდა. ახე რა სისქია შენ. ეს ერთიც კი საკმარისი იქნებოდა სრული ბედნიერები. რაიტი. შენი მონაპოვარი შენთან. რიკ. აი გავაგზავნეთ მოკლედ. არა, 5 6 ბევრია, მორიგი. ნახით, ეს ერთი. აჰა. აქაც 2. Nice. მიდი ახლა. აი, შემდეგ. აქეთ მოდი. ჯერ აი მას. Nice. რა მხელებია, გამოტარე. მიდი. აგერ ახაცა. როგორ გველოდა, დავშენა. Nice man. უბედნიერესი ადამიანი ვარ დღეს. მორიგი ღერო. ეს ერთი. აგე იქ პატარაა მოსული კიდე. და ისიც მოწყვიტო ისა. მიდი მოწყვიტე რავი, რატო არა? ისიც ორი. კაია. განხორციელდა ადგილის შეცვლა და ამან დიდი შედეგი ვერ მოგვიტანა, ვინაიდან ზევით ამოვედით ცოტათი და დაახლოებით 10 მეტრა და ერთიც კი აღარა. 0-ზეა აქ ყველაფერი.
თუმცა არ ვნებდებით ვაგრძელებ ძიებას და მეთქი ამ სიტყვებში ვიპოვე მეთქი და არ ყოფილა. კაი, გავაგრძელეთ. მოკლედ ისე ვიქჩავედით. სადაც წეგან დავკრიფეთ და ისულები არ ვიყავით უკვე 4 სატაცური შეხვდა. მორიგი ბუჩქი. ეს ერთი. აი არ გადატყდა, გადატყდა. სიო. ხვდებით ხო ამ პრინციპს მიხვდებით რა, მარტივია. Nice. მოდი გადაიღე რა. და დაუღე რა, რამდენია ეს ხო არის? და იქ-იქინაც ძალიან ბევრია. ანუ ეხლა მივდიოდით უკანა გზაზე. ეს გზა ხო აუიარეთ ბიჭო. ხო, აუიარეთ და ვერ შევამჩნიეთ. ნახე რა. ისინი ვერ შევამჩნიეთ. აქეთაცაა მენ. კაი, რამდენია? მოიცა აბა ერთი. მიდი, მომე ეცადოხანი მომე. მიდი შევუყევი. არ ჩავარდეთ. თუ რამე დაგიჭა. კაი, ეხლა აღარ გაწვალებთ, აქ ძალიან ბევრია რა. დავკრიფავთ და გავეშურებით მერე ჩვენ გზაზე, ოკეი? დაანახე. აი ის გამოვიდა, რაც მოვკრიფეთ, სუა ეს არის. რამდენ წუთში მოვკრიფეთ ეს სუ? 40 წუთი მოვუდით, რომ აი ეს მოგვეკრიფა. ნახეთ რამდენია. რიკ, ელოდი ამ შედეგს. რომ არ მოველოდი მე ამ შედეგს. თან ესე მოვიდა რა. შედეგით ო, ძალიან მალე მაყოფილი ვარ. ძალიან მალე გამოვიდა. თან ნახე. დიდებიც არის, ნახეთ, პატარებიც არის. წინაზე იასამნისფერი ამდენი არისო რა. ხო, ამდენი არისო. მოკლედ აი ეს არის სურათს გამოვიდა რა. ძალიან პროდუქტიული გამოვიდა, დღეს დილით გამოსვლა. 40 წუთში, ანუ ძალიან მალე, ძალიან მშვენიერი რაოდენობა რა. ძალიან მშვენიერი რაოდენობა. მოკლედ დღეს ამით დაგემშვიდობებით. შევხვდებით სულ მალე, შემდეგ ვიდეოში. დროებით. მომავალ შეხვედრამდე.